ადამიანები გაიყოფილან იმ დღეს ერთმანეთისგან. فأما الذين آمنوا وعملوا الصالحات فهم في روضة يحبرون. ისინი, რომელთაც ირწმუნეს და ჰქმნეს სიკეთენი, სამოთხის ბაღებში გახერებულნი იქნებიან. ანუ აქ არის ორი პირობა, ადამიანი რომ მოხდეს სამოთხეში, ეს არის წმენა. ყველაზე მთავარი არის წმენა, იმანი. მაგრამ მხოლოდ მარტო წმენა არ შველის ადამიანი რომ მოხდეს სამოთხეში. მეორე პირობა ის არის და ჰქმნეს სიკეთე. ანუ წმენის შემდეგ ადამიანმა ყოველთვის უნდა გააკეთოს სიკეთე. სიკეთე ის არის რაც ჩვენმა ძვირფასმა მოციქულმა სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ გვასწავლა და ალლაჰმა ჩვენ დაგვავალა ჩვენი ძვირფასი მოციქული სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამის მეშვეობით. ეს არის დაწყებული ვალდებულებებიდან დამთავრებული ყველა ის აკრძალვა, რაც ჩვენ გვეგრძალება. და ვალდებულება ვიცით რა არის? ლოცვა, რაც ისლამში ყველაზე მთავარი წმენის შემდეგ, შაჰადეთის აღიარების შემდეგ არის ყველაზე მთავარი ბურჯი. ლოცვა, შემდეგ მარხვა, ზეკათის გაცემა, ჰაჯობაზე წასვლა და აქედან დაწყებული ყველა ის საქმე, რასაც ქვია ისლამში სიკეთე. და ამიტომ ის ადამიანები, რომელთაც ირწმუნეს და გააკეთეს ის კეთილი საქმეები, იმ საერთო ადამიანების ჯგუფებიდან გაიყოფებიან და შევლენ სამოთხეში. وَأَمَّا الَّذِينَ كَفَرُوا وَكَذَّبُوا بِآيَاتِنَا وَلِقَاءِ الْآخِرَةِ فَأُولَئِكَ فِي الْعَذَابِ مُحْضَرُونَ. ხოლო ისინი, რომელთაც უარყვეს ჩვენი აიათები და საიქიოსთან შეხვედრა ცუდ შერაცხეს, მოყვანილი იქნებიან სასჯელის მისაღებად. და ისინი, ვინც არიან ურწმუნოები, ვისაც არ შეერათ ალლაჰის განკითხვის დღის აიათების ყურანის, ისინი იქნებიან ჯოჯოხეთში. და ადამიანებისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ ეს ორი გზა და მესამე გზა, ან მეოთხე გზა არ არსებობს, ან სამოთხე, ან ჯოჯოხეთი. ძვირფასო მუსლიმებო, თუ ადამიანს სურს რომ გაიგოს ამ ორი გზიდან, რომელიც გზაზე ის გაჰყვება და რომელში მოხდება საბოლოოდ ან სამოთხეში, ან ჯოჯოხეთში მოხდება, შეუძლია აქვე გაიგოს. აქვე გაიგოს სამოთხეში იქნება თუ ჯოჯოხეთში. რადგან ვიცით რომ რაც ჩვენ ალლაჰმა დაგვავალა თუ იმას შევასრულებთ, ანუ მისი საზღაური არის სამოთხე. მაგრამ თუ გახვდებით საკუთარ სულს და გავხდებით სულის მონები და იმას გავაკეთებთ, რაც ჩვენ გსურს და რაც ჩვენ გვიხარია და რაც ჩვენ თვლით რომ ეგ ლამაზია, მაშინ ჩვენ ავირჩიეთ სააქაურს ცხოვრება. აქაური სილამაზე და ამიტომ მიიღებს აქაურობას, მაგრამ განკითხვის დღეს მოხდება ჯოჯოხეთში. ალლაჰმა დაგვიფაროს. და სიკეთის საზღაური მხოლოდ სიკეთი იქნება. სიკეთის საზღაური მხოლოდ სიკეთი იქნება. ალლაჰ ებრძანებს ალ ჯაზაულ იჰსანი ილა ალ იჰსან. განა შეიძლება სხვა რამე იყოს სიკეთის საზღაური თუ არა სიკეთი. და ამ აიათზე დაყრდნობით ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ სხვა თემაზე. ეს თემა იქნება
თუ გინდა რომ ალლაჰი მოგექცეს ისე რომ შენი საბოლოო ადგილი იქნება 64 მოექცე ხალხს ისე როგორც გინდა რომ შენ მოგექცნენ და ამაზე იქნება დამოკიდებული როგორ იქნება შენსა და ალლას შორის ურთიერთობა უსამას გადმოცემულ ჰადისში ალლაჰის მოციქული სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ამბობს ინნამა იარჰამულლაჰუ მინ იბადიჰი რუჰამა ღმერთი მხოლოდ თავის მოწყალე მსახურებს შეიწყალებს თუ ადამიანი ებყობა თავის მუსლიმ ძმას მოწყალებით აპატიებს მის შეცდომებს და ისე არ ექცევა როგორც მტერს ალლაჰი მასეც ისე მოეპყობა და ის შეიწყალებს ის როგორც ხალობს თავის მუსლიმ ძმას ასევე სხვა ჰადისში ალლაჰის მოციქული ამბობს სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ არ-რაჰიმუნა იარჰამუჰუმურ რაჰმან ვინც მოწყალეა მათ მოწყალე ალლაჰი შეიწყალებს ანუ ვინც მუსლიმებში ადამიანებში მოწყალეა და ისე არ ეპყრობა როგორც მტერს როგორც ურწმუნოს და იცის რომ ადამიანია და ბევრი შეცდომა მოსდის ან გასაჭირშია და უნდა დახმარება თუ ადამიანი ასე იქცევა ალლაჰი მის მიმართაც მოწყალებით მოიქცევა ერჰამუ მან ფილ არდი იარჰამკუმ მან ფის სამა შეიწყალეთ დედამიწაზე მყოფნი და ზეცაში მყოფი თქვენ შეგეწყალებს და თუ ჩვენ ერთმანეთს მოვეპყრებით მოწყალებით მოწყალე ალლაჰი ჩვენც ასე მოგეპყრება აბუ ჰურეირას რადიალლაჰუ ანჰუ გადმოცემულ ჰადისში ალლაჰის მოციქული სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ამბობს მან ნაფასა ან მუ'მინინ კურბატან მინ კურაბი დუნია ნაფასა ალლაჰუ ანჰუ კურბატან მინ კურაბი იაუმალ ყიამა ვინც მორწმუნეს ათავისუფლებს ამ ქვეყნურ გასაჭირისგან ღმერთი გაათავისუფლებს მას აღდგომის დღის გასაჭირისგან თუ ადამიანი ეხმარება თავის მუსლიმ ძმას ნებისმიერ საქმეზე რაც მას უჭირს და გაადვილებს მის საქმეს ალლაჰი მას განკითხვის დღეს სიძნელეებისგან გაათავისუფლებს ალლაჰი მას დაეხმარება გაადვილებს გზა სამოთხისკენ ومن يسر على معسر يسر الله عليه في الدنيا والآخرة ვინც გაჭირვებულს გაუადვილებს საქმეს აქ გაჭირვებულზე არის ჩვენ ზოგადად ვისაუბრებთ პირველ ნაწილში მაგრამ აქ კონკრეტულად არის საუბარი იმ პიროვნებაზე რომელიც არის ჩავარდნილი სესხში ანუ მუსლიმი ძმისგან აქვს აღებული ფული და მისი თავის დროზე დაბრუნება უჭირს და ამბობს ალლაჰის მოციქული ვინც გაუადვილებს საქმეს მუსლიმისთვის ღმერთი გაუადვილებს მას ამ ქვეყანაშიც და განკვითხვის დღესაც ანუ როგორ იქნება იმ საქმის გაადვილება შეიძლება იმ დადგმულ ვადის კიდევ სხვა დროზე დათქმა ან მაგალითად თუ კონკრეტული რაღაც თანხა აქვს მისაცემი და ამ ხელა თანხა არ აქვს მაგრამ დაახლოებული თანხა აქვს და თუ მაგალითად იტყვის რომ აი მაგდენიც არ გინდა რაც გაქვს ის მომეცი ან მაგალითად იცის რომ მუსლიმ ძმას უჭირს ვალის დაბრუნება და მიდის და ეხმარება აი ძმა ეს ფული შენ და როცა გეკნება მაშინ დამობრუნე ეს ყველაფერი შედის ამ ჰადისში და ამიტომ ამბობს
ვინც გაჭირებულს გაუადვილებს საქმეს, ღმერთი გაუადვილებს მას ამ ქვეყანაშიც, თუ ამ ქვეყანაში რაღაც პრობლემები ექნება მუსლიმს, მას ალლაჰი მას დაეხმარება და რაც თავარია განკითხვის დღესაც მას დაეხმარება. Wallahu fi auni al-abdi ma kana al-abdu fi auni akhihi. და ღმერთი ეხმარება ადამიანს, სანამ ადამიანი ეხმარება თავის ძმას. თუ ადამიანი ეხმარება თავის მუსლიმ ძმას, ალლაჰი მას ყოველთვის ეხმარება. და ამიტომ ჰასანულ ბასრიმ ლამაზი სიტყვები თქვა ამ ჰადისთან დაკავშირებული. لأن أقضي إلى أخي حاجة أحب إلي من أن أعتكف شهرين. ჩემი ძმის საქმის მოსაგვარებლად წასვლა 2 თვის ეტიკაფზე ჯობნისო. ანუ ჩემთვის ერთხელ ჩემი ძმის საქმეზე წასვლა უკეთესია 2 თვე მეჩეთში ეტიკაფი გავაკეთო. ანუ გავუსვლელად მეჩეთიდან 2 თვე გავაკეთო იბადეთი. და მაგაზე ჯობნისო ერთხელ წასვლა და მუსლიმს დავეხმარო. ამიტომ ძვირფასო მუსლიმობა ჩვენთვის მუსლიმი არის ძალიან დიდი განძი. ამ ქვეყნიურ საქმისთვის კი არა, რომ ყოველთვის მივიდეთ, ყოველთვის ჩაი დავულიოთ ერთად, ყოველთვის გავეცინოთ და გავერთოთ. არა. უფრო იმ ქვეყნიური მომავლისთვის გვჭირდება ჩვენ მუსლიმი ძმა, რადგან ის არის ჩვენი სამოთხის შესვლის ერთ-ერთი სერიოზული საბაბი. აბუ ჰურეირას გადმოცემულ ჰადისში ალლაჰის მოციქული სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ამბობს: "ინა რაჯულან ლამ ი'მალ ხაირან ყად." იყო ასეთი ადამიანი წინათ საერთოდ სიკეთე რომ არ გაუკეთებია თავის ცხოვრებაში. وكان يداين الناس. მაგრამ სესხად ფულს აძლევდა ხოლმე. ანუ მოსაყოლი არც ერთი სიკეთე არ ჰქონდა მაგ კაცს, მაგრამ ხალხს სესხად ფულს აძლევდა. فيقول لرسوله خذ ما يتيسر واترك ما يعسر وتجاوز لعل الله أن يتجاوز عنا. تو შეგიძლია, ანუ ვინც აგზავნიდა იმ ფულის მოსათხოვად, მაგას ეუბნებოდა ხოლმე ყოველთვის, როცა აგზავნიდა, თუ შეძლებულია, ანუ თუ აქვს საშუალება ფულის დაბრუნების, წამოვართვი, თუ არა აქვს, დრო მიეცი. და შეიძლება ამ საქმისთვის ჩვენ ალლაჰმა ჩვენი ცოდვები გვაბატიოს. ყოველთვის ასე ამბობდა. მოკდა ეს კაცი და წარსდგა ალლაჰის წინაშე. და ალლაჰმა თქვა: რა გაქვს კეთილი საქმეებიდან, კეთილი საქმე რომ მიიღო როგორც ცოდვებისთვის საზღაური, ასევე კეთილი საქმეებისთვის ჯილდო. და მან თქვა: მე არ მაქვს კეთილი საქმეებიო, მაგრამ სესხად ფულს ვაძლევდი და როცა იმ ფულის დასაბრუნებლად კაცს ვაგზავნიდი, ყოველთვის ვამბობდი ის რაც თქვა. და ალლაჰმა აპატია მისი ცოდვები და ერთი მისი კარგი თვისების გამო შევიდა სამოთხეში. წარმოიდგინე, არც ერთი კარგი თვისება არ ჰქონდა გაკეთებული გარდა იმერთისა. და ამის ფულისთვის შევიდა სამოთხეში. და ამიტომ ჩვენ არ ვიცით რომელი კეთილი საქმის გულისთვის დავიმსახურებთ ალლაჰის ხალხს. და შეიძლება ჩვენ დიდ რაღაცეებზე ვფიქრობთ. გვინდა რომ დიდი რაღაცეები გავაკეთოთ. მაგრამ ყურადღებას არ ვაქცევთ იმ საქმეებს, რომლებიც ჩვენთვის თითქოს პატარა საქმეებია. მაგრამ შეიძლება იმ ერთი პატარა გაკეთებულ საქმის გულისთვის მიიღო ალლაჰის ხალხობა და შეხვიდა სამოთხეში. და ესეთი მაგალითები უამრავია ისლამში. ასეთი ჰადისი ვიცით ერთ-ერთმა ქალმა ან სხვა რივაიათში კაციც იყო, რომელიც ცოდვებში იყო ჩაძირული.
და როცა უდაბნოში მიდიოდა წყალი მოუნდა ჭაში ჩავიდა ახლა როგორც ჩვენს დროში ამასე არ იყო უნდა ჩასულიყო და იქიდან უნდა ამოიღო წყალი ჩავიდა ჭაში დალია წყალი და როცა ამოდიოდა დაინახა ძაღლი წყურვილისგან ენა ჰქონდა გამოგდებული და ქვიშას ლოკავდა იფიქრა ამ კალმა ეს ზაღლიც ისეთ მდგომარეობაში იქნება როგორც წეღან მე ვიყავიო ჩავიდა ჭაში თავისი ფეხსაცმელით ამოიღო წყალი და დაალევინა წყალი და ალლაჰის მოციქული ამბობს იმ კალზე სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ შაკარალლაჰუ ლაჰუ ალლაჰმა მადლობა გადაუხადაო წარმოიდგინე ალლაჰი უხდის მადლობას კალს რომელიც არის სოდვებში ჩაძირული და ამბობს ღაფარალლაჰუ ლაჰა და აპატია მისი სოდვებია და ამიტომ ძვირფასო მუსლიმებო ყველა ქმედება ისლამში ძალიან ძვირფასია და ჩვენ ყოველთვის ვცდილობდეთ რაც კეთილია, რაც კარგია, ის გავაკეთოთ და აი ეს რაღაც უმნიშვნელო არის და რაღაც დიდები რაღაცები გავაკეთოთ და მაგაზე ფიქრი და საუბარი არ შეიძლება და არც ხერს. და ასევე ალლაჰი ეპყრობა ადამიანს ისე როგორც ის ეპყრობა კარგ საქმეებში, ასევე ცუდ საქმეებშიც. და ასევე ალლაჰის მოციქული ამბობს ინა ალლაჰ უაზიბუ ლადინა იუაზიბუნა ნასა ფი დუნია ალლაჰი აწამებს მათ ვინც ადამიანებს ამ ქვეყანაში აწამებენ. ანუ ისინი ვინც არიან ყოველთვის ხალხის წამებაში როგორც მაგალითად არიან ჯალათები, ტირანების მიმდევრები, ტაღუტების ხელისუფლებაში მყოფი ყველა სტრუქტურა, რომლებიც გამოდიან და ხალხის წამებაში არიან და ასევე ის ადამიანი, რომელიც ყოველთვის ჩხუბშია და ხალხის ზემაში და ზვალიმი არის. ყოველთვის ცუდ რაღაცებს აკეთებს, ნებისმიერ ფულის გამოძალვა იყოს, ზემატყება იყოს, ნებისმიერ ღამეში ყოველთვის გამოდის ხალხის წინააღმდეგ და ანუ კონკრეტულ ადამიანების წინააღმდეგ. თუ ასეთი ადამიანია, ესე იგი ალლაჰი მასაც აწამებს. როგორ აწამებს? შეიძლება ამ ქვეყანაში და შეიძლება ჯოჯოხეთით გააწამოს. და ბოლოს ასეთი ჰადისი არის მან ისტატა'a minkum an yarfa'a akhahu falyaf'al. ვინც თქვენგან შეუძლია თავის მას რამით დაეხმაროს, ასე მოიქცეს. თუ ნებისმიერი რაღაცით დახმარება შეუძლია მუსლიმ ძმას დაეხმაროს. და ბოლოს ისლამიაში თემატადინუ თუდან რაც გინდა ის გააკეთე, როგორც შენ იქცევი, ასე მოგექცევიან. ალლაჰმა გვაპატიოს ჩვენი სოდვები, ალლაჰმა ჩვენი კეთილი საქმეებით დაგვაჯილდოვოს და ალლაჰმა რაც თავარი არის მისი სრულყოფილი წყალობით შეგვიყვანოს სამოთხეში. აყოლუ ყავლი ჰადა ვა ასტაგფირულლაჰ ლი ვა ლაკუმ ფასტაგფირუჰუ ინნაჰუ ჰუვალ ღაფურur რაჰიმ. الحمد لله رب العالمين والصلاة والسلام على أشرف الأنبياء والمرسلين نبينا محمد وعلى آله وصحبه أجمعين. اللهم أعز الإسلام والمسلمين وأذل الشرك والمشركين وأذل الكفر والكافرين وأذل النفاق والمنافقين ودمر أعداءك وأعداء الدين. اللهم اغفر لنا وارحمنا وعافنا واعف عنا وإلى غيرك لا تكلنا. اللهم طهر قلوبنا من النفاق وأعمالنا من الرياء وألسنتنا من الكذب يا رب العالمين. ربنا آتنا في الدنيا حسنة وفي الآخرة حسنة وقنا عذاب النار.
اللهم إنا نسألك جنة الفردوس ونعوذ بك من النار. اللهم إنا نسألك جنة الفردوس ونعوذ بك من النار. اللهم إنا نسألك جنة الفردوس ونعوذ بك